მართლმადიდებლური სამყარო 10 თებერვალს წმინდა ეფრემ ასურის ხსენების დღეს ზეიმობს. ბოლნელი მთავარეპისკოპოსის ანგელოზის დღესთან დაკავშირებით სიონის საკათედრო ტაძარში საზეიმო წირვა ლოცვა აღევლინა. ლიტურგიის დასრულების შემდეგ მეუფე მრევლი დალოცა და ამ დღის მნიშვნელობაზე იქადაგა. მეუფე ეფრემს ანგელოზის დღე ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერმა, ქვემო ქართლის ჩოხოსანთა სადროშოს წარმომადგენლებმა, ბოლნისის ტაძრების მოძღვრებმა და მრევლმა მიულოცეს. ტაძრის ეზოში მეუფეს წმინდა იოანე ბოლნელის სახელობის სასულიერო სკოლის ფოლკლორული გუნდი მრავალჟამიერით, მებაირაღეები კი ეროვნული დროშებით შეეგებნენ. ჩვენ უკვე ტრადიციულად რამდენი წელია ამ დღეს აღნიშნავთ ბოლნისის სიონში საზეიმოდ. ერთობლივი წირვით, ერისა და ბერის ერთადგომით, ჩვენი ახალგაზრდობის, ბავშვების, ჩვენი ჩოხოსნების, მამების, დედების, მრევლის. სწორედ ესაა სიხარული და ბედნიერება, როდესაც ქართველი ადამიანები არის წმენი და სიყვარულით ერთიანი. ეს უდიდესი ძალაა და ეს დღეც ამით დასტურია და მადლობა თითოეულ ბოლნისეს თანადგომისთვის, მობრძანებისთვის, სიყვარულისთვის და სიკეთისთვის. დაგლოცოთ უფალმა, გაგახაროთ ღმერთმა სინანული და რწმენით განწმინდოს ღმერთმა თითოეული ჩვენთაგანის სული. მეუფე ეფრემის მოღვაწეობა არის თითოეული ჩვენთაგანისათვის ქრისტიანული ცხოვრების წესისა და ღირებულებების ერთგულების ათელი მაგალითი. მეუფის სახელს უკავშირდება ბოლნისის ეპარქიის გაძლიერება, რისთვისაც მინდა მას დიდი მადლობა გადაუხადო, უსურვოდ ღეგძელობა, ჯანმრთელობა და ჩვენ თითოეული ბოლნისელი ვამაყობთ იმით, რომ ჩვენს ეპარქიას ესეთი სამაგალითო მღვდელმთავარი ყავს. ამ ძირძველ მიწიდან ბოლნისის სიონიდან მთელი გული და სული და დიდი სიყვარულით ჩვენს არაჩვეულებრივ მეუფეს მიულოცავთ. მეუფე ეფრემს ამ დიდ დღესასწაულზე და ძალიან დიდ პატივს მივაგებთ და მე მიხარია, რომ დღეს ახკავარ ბოლნისში და მეუფეს მივაგებთ დიდ პატივს. ღმერთმა დალოცოს ყველა აქაურები და სრულიად საქართველოს ულოცავ ეფრემ ასურის ხსენების დღეს. დღეს იყო საოცარი დღე. დღეს მეუფემ სხვა კუთხით დაგვანახა, რომ ჩვენი გადარჩენა სინანულშია, ჩვენი გადარჩენა საკუთარ გულშია. გრიგოლ რობაქიძის სიტყვა გამახსენდა, ჩვენ ვამბობთ, რომ მრავალი მტერი ყავს საქართველოსო, მე კი სხვა რა მგონია, ჩვენი ქართველი ერი ყავს, ანუ ჩვენი თავი ყავს მტერი, შური, ღვარძლი, მტრობა, აი რა უნდა დაიძლიოს, ჩემო ძვირფასებო, და ზუსტად ამას მოგვიწოდებს დღევანდელი დღე, იმიტომ რომ ეს არის სინანულის, ანუ სიწმინდის და სიყვარულის დღე.